ჩვენ ვართ სამოქალაქო განათლების კლუბის ედელაისის წევრები და მოსწავლეებმა წამოჭერით ინიციატივა, რომ ეს მართლა იყო ჩვენთვის პრობლემა. აქ არის სკოლა და ძალიან ახლოს არის ოჯახი, როგორც ხედავთ, და გარდა ამის არის სტადიონი, რომ ამ სტადიონს მოსწავლეები მთელი ზაფხულის განმავლობაში იყენებენ და მართლა არის საშიშროება იმის, რომ აქ გავრცელდა სხვა წარმოვლები და რაღაც მავნე მწერები. და ეს რა თქმა უნდა პრობლემებს მიქმნის ჩვენ მოსწავლეებს. ორი წელია თითქმის, რაც ეს მოჭრილი ხის შეუფრო სწორად შეშა დაყრილია ჩვენი სკოლის ტერიტორიის წინ. ეს იყო მაღალი ძაბვების გაყვანის შემთხვევაში, რომელიც ხელს უშლიდა სხვადასხვა ტერიტორიაზე, იქ მოჭრეს ხეები და ჩვენს ტერიტორიაზე დაყარეს. ეს არის ძალიან ახლოს სკოლის შენობასთან, ბავშვებთან, ზაფხულის პერიოდში გვიშლის ხელს, შიგ გამრავლებულია ქვეწარმავლები და ბავშვებს ეშინიათ ხოლმე გამოვლის. რამოდენიმეჯერ დააფიქსირეს, რომ ქვეწარმავლები გადადიოდნენ გზაზე და ანუ გვერდის მეზობლის სახლში გადადიოდნენ. ქამოდა სიტყვიერად კი ვამბობდით ადგილობრივთან, მაგრამ ეს ჩვენი საკუთრება არ არის, კერძო საკუთრება არის და ჩვენ ვერ დაგეხმარებით და ეხლა მერიასთან მივწერეთ წერილიც.